Bakterias wanted. Sibilis bacteria. Yeah. What's this? No, არის ესეთი არფაული ბაქტერია, ეს არის ინფიცირებული კერა და ჩვენ ახლა არის ინფიცირებული. Yeah, აი ეს არის მთავარი ინფიცირების კერა. და აქედა ვრცელდება. Გამე დავაშავე? Right. Არა, დავაშავე. Არა, არაფერი ჩვენ სახლში. ეს ინფექცია ჩავარდანი. А, так ты რომელი ვიდან ხარ? Ну, რა ორგანიზაცია არის? А? Ты საჭიროებს ეს ინფექციას. Это ещё организация? Ну, да, дезинфекторы. Иди, дай-кам кел, а, сюда я гам. Сигареты. Давай.